დედა მიმატოვა აღარ მოვა აქ მამა ჩემი ცუდად არ გახდეს მე რა ვიღა მომივლის მამა ჩემი ჩემთვის მამაც არის და დედაც არის მამას ფეხი აწუხებს მე ჯესვალი აქვს ამოვარდნილი და ვერ დადის ხანდახან მეც უხმარები წამომა მიწაგი ანუ მომკიდე ხელი მამა ჩემს უჭირდება წამლები ვერ იტანს ამ აუტანენ კივილს რო უყურებ მამა ჩემს ძალიან მეწოდება და გული მტკივა არ მარტო ხედა მამა ზდი 10 წლის შვილი თან ვარ ინვალიდი ადამიანი მეორე ჯგუფისა ცერებრული დამბლი მე ჯესვალი მაქვს ბავშვებიდან მაღალ არის ატეულიო ოპერაცია უნდა 8000 ლარი აი ჯოხეთები და დავდივარ სახლში ხანდახან პურის ფული არ გვაქვს და ვრჩებით მშიურები აი ძალიან ცუდია მოცელი მტკივდება და მამა ჩემს ეუბნების საჭმელი მშიო მამა ჩემი მეუბნება არ მაქვს პული მამიაბა რა გავაკეთო ხანდახან წირი ვარ ხოლმე ცხელი წყალი არ გვაქვს და ცივი წყლით ვრეცხო და ხელები სულ დამწკდარი მაქვს ჩვენ აქვს ძინავს და ჩვენ მატრასიც კი არ აქვს. ჩვენ დაჯექიო ყველაფერი მე გავაკეთებ. რაში გეხმარება? ყველაფერი სახლი დაგვა ეზოს დაწყება. სადაც ხაია მან დარეცხა გუშინ. იქნებ ერთხელ დასამუდამოდ გაჭირვებიდან ამოვდეთ და ვიცხოვროთ ბედნიერად. ბედნიერება ის არის, რომ ჩვენ შიმშილის უგრძნობა არ გქონდეს. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.